ეს კადრები გოგებაშვილის ქუჩაზე 20 ივლისსაა გადაღებული. ვიდეოში ჩანს ასაკოვანი ქალი, რომელიც ნახევარი ტანით ავტომობილშია, რა დროსაც მძღოლი სიარულს იწყებს. ავტომობილი მოძრაობას ხალხის ყვირილის ხმაზე აჩერებს, როცა მძღოლი გებულობს, რომ ქალს ფეხი მოყვა და დაზიანება მიიღო. კადრები გოგებაშვილის ქუჩის მცხოვრებლებმა გადაიღეს. მოგვიანებით კი გაირკვა, რომ ქალი 76 წლის გული კოშღენტია და ის პოლიციელებისგან შვილიშვილს იცავდა. დაკავების ოპერაციისას ქალმა მრავლობითი დაზიანება მიიღო. დღემდე აწუხებს ტკივილები. აქვს მეხსიერების პრობლემა. ხანდაზმული ქალი კლინიკიდან გუშინ გამოწერეს. დაზიანებები აქვს მისი 21 წლის შვილიშვილსაც. თავში მიტყეს ზურგზე 1-2 ჩამარტყეს. რა ვიცი, რა არ დამიტყოს მაგისგან. ხელზეც ამ ადგილას რომ მომიჭირეს და მათრე სამ ადგილებზეც. მაქს და გალურჯებული აქ ხელებზეც და მანქანას ჩატენის დროს ფეხი მომაკვლეს მანქანაში. დაზიანებების დანახვა შეუიარაღებელი თვალითაც შესამჩნევია. ნამჭდეურები და ჩაქცევები ხელებზე, ყელზე და ტანზე 21 წლის ლაშა შხენტმა დაკავების დროს მიიღო. თუმცა გვიყვება, რომ პოლიცია აგრესიული მისი დაკავების შემდგომაც იყო. ავტომობილში აყენებდნენ როგორც ფიზიკურ, ისე სიტყვიერ შეურაცხყოფას. მანქანაში ჩამოსულები და სამნი იყვნენ. მაგრამ შემთხვევაში გინევებიც ახლა რა თქმა უნდა გინევითაც მაგინეს პოლიციის განყოფილებაშიც რომ მივედი მაშინაც აზრი არ აქვს თუმცა მაგის გასაჩივრებას იმიტომ რომ ვერაფერს ვერ მივაღწევ მე მაგით მიუხედავად იმისა რომ დანაშაულია თქმა უნდა იმათმა ჩაიგინეს მაგრამ აზრი არ აქვს იმიტომ რომ ვერაფერს ვერ მივაღწევ ამას თვითონ მეუბნები მაგას თვითონ მეუბნები პოლიციის განყოფილებაში არც ლაშაჟღენც და არც მასთან ერთად მყოფ მის ძმასა და მეგობარს პოლიციასთან აქამდე რაიმე სახის შემხებლობა არ ქონია. სტუდენტები გოგებაშვილის ქუჩაზე ფეხით გადაადგილდებოდნენ, რა დროსაც კრიმინალურმა პოლიციამ გადამოწმების მიზნით გააჩერა. ახალგაზრდები გვიყვებიან, რომ მათ წინააღმდეგობა არ გაუწევიათ, თუმცა გარეგანი დათვალიერების შემდეგ ძალოვანებმა ლაშაჟღენც ქუჩაში ტრუსი გაუწიეს და საზარდულის შემოწმება გადაწყვიტეს. პოლიცია ეჭობდა, რომ ბიჭი რაიმე ნივთს ფეხებს შუა შეინახავდა. მაგას ხვდები რომ ზედაპირულად შეუძლია გაჭმარო. როცა უეტრუსიც წევენ ახლა მაგ შემთხვევაში უთხარი რომ ხელი გაეწია. თუმცა სიტყვა ხელი გაწევა პოლიციისთვის შევაწყობის მიღენება არის და ეგრე პოლიციას მე არ უნდა ვისაუბრო. მაგის გამო მოინდომეს ჩემი პოლიციის მანქანაში ჩატენვა და ის იყო მაგათი დასკვნა რომ მე შევაწყო მივაყენ პოლიციას და მაგის გამო მიჭერდნენ. ხელი მოკიდა სასქეს ორგანოზე მოუხდა რა ეთქვა რა შეგნებულად არიზავდა და არესია მომნა და ხმა მაღალი ტონით უთხრა რომ რაშვებიო რა რასაკეთებო და რა გონურზე ხარო რა აქედან და ეს შოქში იყო რა ბიჭი ანუ ეგეთი რაღაც არ ქონია რა ანუ გამოსტილება მაგისი რა მოკლედ უწესიერესი ბიჭი ვაფშე აი მაგის ხმა მაღალ სიტყვასაც რო ვერ გაიგებ რა და ამ იმაზე რა რანაირი პოლიციელები ხარ თუ რა შოქში იყო ბიჭი და გაიხა განახებ რანაირი ვარ თუ და ჩატენის ხმაურმა მოქალაქეების ყურადღება მიიქცია. ადგილობრივების შორიდან ადევნებდნენ თვალს თუ როგორ ცდილობდა პოლიციელი ბიჭის დაკავება. შემდეგ კი დაინახეს თუ როგორ აყენებდნენ სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას ასევე ხმაურზე გამოსულ 76 წლის ქალს. თვითმხილველები, რომლებიც საერთოდ არ იცნობენ 21 წლის ახალგაზრდას, ადასტურებენ ბიჭის მონაყოლს და მზადარიან პოლიციელები ძალადობაში ამხილონ. მილიციელები ფაქტიურად ამ ბებიას ურტყამდნენ. რასაც მე ვერ გაუძელი რასაკვირველი, როგორც კი გამოვედი, დავიწყე ამ ბებიის დაცვა. ახალგაზრდა, ძალიან ახალგაზრდა ბიჭი იყო, ვინც ბებიას ურტყამდა და ვუთხარი, რომ აი წარმოიდგინე ბებიას შენს რო ურტყამდნენ თქო და შემომხედა ძალიან ბოროტულად იმ ბიჭმა, აი მე ვიფიქრე კიდეც, რომ თუ სასამართლო იქნება ნამდვილად მოწმეწავალ, რომ უნდა დაიშვას პრეცედენტი იმისა, რომ დაისაჯოს. ჩვენი პატრული და ჩვენი მილიცია ჩვენ უნდა გვიცავდეს. ასეთი დევიზი ქონდათ თავის დროზე და ახლა დაცვა კი არა, არ ვიცი რა გამოდის. და მე წარმოვიდგენ ჩემ შვილს ამ ბიჭის ადგილას და მეც ალბათ ისევე დავიცავდი ბებიის ადგილზე. პოლიციელები, რომელთა წინააღმდეგ ოჯახმა სამართლებრივი დავა დაიწყო მედიასთან, არ საუბრობენ. ერთ-ერთი ძალოვანი კი, რომელიც ლაშაჟღენტმა ამოიცნო, ძველი თბილისის რაიონის მესამე განყოფილების დეტექტივი ლევან სამნაშვილია. სწორედ მან შეავსო დაკავების ოქმი და მიუთითებს, რომ ახალგაზრდის გაღიზიანება პირადობის მოწმობის მოთხოვნას მოყვა. თუმცა აქვე ჩნდება კითხვა: თუ კი ლაშაჟღენტი თავდაპირველად მათ ემორჩილებოდა, რატომ გაუწევდა პოლიციას წინააღმდეგობას მხოლოდ პირადობის მოწმობის წარდგენის მოთხოვნის გამო, მაშინ როცა მისი ვინაობა დადგენა პოლიციას არ გაუჭირდებოდა. გოგებაშვილის ქუჩაზე ასევე არაერთი კერძო ობიექტის თუ ქუჩის სათვალთვალო კამერაა დამონტაჟებული, რომელიც ინციდენტს სრულად იღებდა. საყურადღებოა ისიც, რომ პოლიციას თავადაც შეეძლო პროცესის სრულად გადაღება და იმ შემთხვევაში თუ
ოქმში მითითებული ფაქტი ნამდვილია, დიდი ალბათობით ამას შინაგან საქმეთა სამინისტრომ მტკიცებულებად გამოიყენებდა. ამბის მედიით გახმაურების შემდეგ გამოძიება პოლიციელების წინააღმდეგ დაიწყო სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა. დაზარალებულ ბებიაშვილიშვილს უკვე ჩაუტარდათ ექსპერტიზა და არსებობს სამედიცინო დასკვნაც, რომ მათ დაზიანებები 20 ივლისს მიიღეს. ოჯახი გვეუბნება, რომ გოგებაშვილის ქუჩაზე მყოფმა ძალოვანებმა არაერთხელ სთხოვეს დავა შეეწყვიტათ, თუმცა ისინი ბრძოლას ღირსების, დაცვისა და უფლებების აღდგენისთვის აგრძელებენ. ძმების ჟღენტები ფიქრობენ, რომ ასე დაიცავენ სხვებსაც, ვინც შესაძლოა რომელიმე ძალოვანის მხრიდან იჩაგრება. გადავიხდით იმ ჯარ იმას და რაღაც, ან ესე უსამართლოდ, რავი, არ შეგვიძლია რა. უსამართლოდ ესე ყველაფერი ესე მომხდარიყო. მაგის ვთქვათ აათ, რომ რავი სამართალმა, რავი, ესე რომ ვთქვათ, იზე ინდუს. ამ საქმეს ბოლომდე მივყვებით, იმიტომ რომ არ გძნობ თავს უსაფრთხოდ ქუჩაში გასვლის, უკვე ჩვენი შვილები ქუჩაში როგორ უნდა გაუშვათ, არ ვიცი. იმიტომ რომ ვინც უნდა გვიცავდეს, ისინი პირიქით შეურაცხყოფას გვაყენებენ და ჩვენზე ძალადობენ. ბოლო პერიოდში პოლიციელების მხრიდან ძალადობისა თუ სხვა სახის დარღვევებზე საჯაროდ არაერთ ადამიანს უსაუბრია. არაერთ საქმეზეა დაწყებული გამოძიებაც, თუმცა ბევრად მეტი შემთხვევაა, რომელიც სხვადასხვა მიზეზით, ძირითადად კი შიშის ფაქტორის გათვალისწინებით არ გახმაურებულა. ყოველივე ეს კი აჩენს განცდას, რომ სამართალდამცველთა დიდ ნაწილს არ აქვს გააზრებული კანონისა და მართლწესრიგის მნიშვნელობა. შესაბამისად, ქუჩა კიდევ უფრო უწესრიგო ხდება და დამრღვევი პოლიციელის გამო, რომელიც ცდილობს კანონი ძალა უფლებისთვის გამოიყენოს, დობა ეკარგებათ იმ ადამიანებსაც, რომლებიც მუნდირს ღირსეულად ისავენ.